მე მინდა მივუსამძიმრო ყოფილი პრეზიდენტის ოჯახს და მის ახლობლებს. ბატონი შევარდნაძე იყო მართლაც მსოფლიო მნიშვნელობის პოლიტიკოსი და მისი, ასე ვთქვათ, როლი დამსახურება თანამედროვე მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბებაში არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი. ამას აღიარებენ როგორც ყოფილი, ასევე თანამედროვე დონის პოლიტიკოსები და მსოფლიოს ლიდერები. ჩვენთვის სამწუხაროა, რომ 86 წლის ასაკში გარდაიცვალა ბატონი ედუარდ შევარდნაძე. ბატონი ედუარდი, როგორც საქართველოს მეორე პრეზიდენტი, ჩემი აზრით გამორჩეულია საქართველოს სახელმწიფოებრიობის შექმნის და განვითარების კუთხით, იმიტომ რომ მან ალბათ ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს საერთაშორისო აღიარებისთვის და საქართველოს როგორც დემოკრატიული ქვეყნის ჩამოყალიბების საფუძვლების ჩაყრის კუთხითაც. ის იყო უდიდესი მსოფლიო მოღვაწე და ბუნებრივია ის დაიკრძალება როგორც სამხედრო პატივით, როგორც უნდა დაიკრძალოს ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი. ჩვენ ყველას ძალიან დიდი სინანული გვაქვს იმის გამო, რომ ის აღარ არის ჩვენ შორის და უსამძიმრებთ მის ოჯახს.